Upoverta sasadilo uko 14 წელია რაც გორის მუნიციპალიტეტში 300-მდე ბენეფიციარს სადილით უსასყიდლო დუმას პინძლდება კორონავირუსის გავრცელების გამო ხანდაზმულ და ქრონიკული დაავადებების მქონე პირებისათვის სადილის სახლში მიტანას აქციაში ჩართული მოხალისეები უზრუნველყოფენ. ჩვენ ვიმყოფებით Upoverta sasadiloში გორისა და ატენის ეპარქიისა, რომელიც მეუფე ანდრიას ლოცვაკურთხევით 2006 წელს შეიქმნა. Და აგერ უკვე 14 წელია უკვე უსასყიდლოდ უფასოდ გორის მოსახლეობის და რაიონის მოსახლეობის 250-300 ბენეფიციარს ემსახურება. აქვე მზადდება საკვები, ადამიანები ზოგი სახლში მიაქვთეს საკვები, ზოგი აქვე სადილობს, აქვე მიირთვებს ამ საკვებს და ეს წლების განმავლობაში გრძელდებოდა. Და აი დღეს ამ განსაცდელი ჟამს, რასაც ჰქვია ეს კორონავირუსის პანდემიის გამოცხადება მსოფლიო მასშტაბით, სასიხარულო ის გვაქვს, რომ მერი ამ ადგილობრივ ხელისუფლებამ გამოყო ადამიანები მოხალისეები, რომლებიც ჩვენი სასადილოდან იღებენ საკვებს და რისკის ჯგუფში მყოფ ადამიანებს, რომლებიც ასაკით არიან რისკის ჯგუფს მიეკუთვნებიან ან ქრონიკული დაავადებები გააჩნიათ, ისინი სახლში მიუტანენ ამ საკვებს. და ეს ერთობა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ადამიანები განსაცდელი ჟამს აუცილებლად ერთად უნდა ვიდგეთ, რომ ერთად ამ განსაცდელს მოვერიოთ. და დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც მოკლედ ვისი გულით სიკეთით ძგერს და ვისაც სიკეთის კეთება შეუძლია, გაიხარეთ და იცოცხლეთ. Upoverta sasadilos beneficiarebisatvis sadilis sakhlshi mitanes goris munitsipalitetis meris tanamshromlebi uko erti kvira akhortsieleben mat gavrili aqt qola instruktsia ritats sheuzliat daitsvan rogorc sakutari aseve sasadilos beneficiarta usaprtkhoeba dgemondel situatsiadan gaumdinare gorisa da atenis eparkhis bazaze arsebuli sasadilodan khortsieldeba meris samsakhuris dakhmarebit მათი თანამშრომლის დახმარებით ადგილზე მიწოდება საკვების გაჭირებულ ადამიანებთან. მოიხსენებათ, დღეს 10 კაცზე მეტი სტაფს თამოყრის საშუალებას არ გვაძლევს დღევანდელი წესდებულება და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ადგილზე მიუტანოთ და მიეხმაროთ ჩვენს მოსახლეობას, რომ ავირიდოთ თავიდან ეპიდემიური მხარე და გაუფრთხილდეთ მათ ჯანმრთელობას და თვითონ ჩვენგანაც ჯანმრთელობას, უსაფრთხოებას. Შეგახსენებთ, რომ გორისა და ატენის ეპარქიასთან არსებული უპოვართა სასადილო 2006 წელს დაარსდა. Სადილი გორისა და ატენის ეპარქიის ხარჯებით მზადდება და 300-მდე ბენეფიციარს უსასყიდლოდ 14 წელია ემსახურება.